Extremaluri sportis festivali Tbilisi Dedaenis baghshi ukve mesamed imarteba. Ghonisdzebis organizatori etnikuri osi samokhaloko aktivisti Arsen Mamitovia. Is extremalur sports momavali taobis sportuli ganvitarebisa da okupatsiis dashorebuli sasogadoebis gaertianebis instrumentad iqanebs tsels organizatorebma Tskhinvalis regionidan devnili mozardebis chamoiqvanes dedakhalakshi ekstrem festi sportis saministrosa da sakartvelos skateboardis federatsiis mkhardaqerit imarteba. Ძალიან ბედნიერი ვარ, რომ შევძელით ამ ფესტივალის ისევ გამართვა. მესამე წელია უკვე ტრადიციულად ვაწყობთ. ახალი მონაწილეები გვემატებიან საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან. ძალიან ბედნიერი ვარ, როდესაც ვუყურებ, როგორ სიამოვნებთ და ერთობიან ამ სპორტით. ნამდვილად სპორტი აერთიანებს. მე ვაპირებ, რომ გავიაროთ ეს კვალიფიკაცია და ხვა მოხდე ფინალში. დიდი იმედები მაქვს ჩემ თავზე და მინდა რომ გავიდე ფინალში. ძალიან მომწონს ეს სპორტი და ძალიან ანუ აღფრთოვანებული ვარ ესეთ ტრიუკებს და რაღაცებს რო აკეთებენ, მიყვარს როგორ აკეთებენ სხვათა შორის. და ანუ მე ვარ ახალგორიდან წარმოშობის და მინდა ვუთხრა რომ ოდესმე ახალგორიდან ვიცარ ოდესმე დავბრუნდებით სუყელანი.